Raunde i codit e hlave, ai raunde i codit quen e hlave, ai hlave, raunde i codit e hlave. Nu, a caris ra, raunde i codit a situația era fac stabilur de pat quen, i razit quen oț nebobdit, i kneba karga, tu da ușo, ți fata șeris, ac, tu quen oț nebobdit i ojaxe, aris a halika cnoba, și le bat quen gaize, an ucva i cnot da, შეიძლება ამ ადამიანთან დასრულდეს თქვენი მარტო ყოფნა. აი ეს უნდა იცოდეთ თქვენ აუცილებლად, რომ მარტო კი აქ ადამიანი დიდხანს იყო მარტო, არ უნდა ფიქრობდე რომ უკვე აღარასოდეს აღარ იქნება არანაირი ბედნიერება ჩემ ცხოვრებაში და მართლა შემოდეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში ახალი სიყვარული, რომელთანაც იქნებით თქვენ ბედნიერი. აი ამას ეს შემიძლია გითხრათ. ან ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, თქვენს პარტნიორთან იქნებით ბედნიერი.